კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გედევან ფოფხაძე ისოფლ ყვიბისის მოსახლეობა შეხვდა. ადგილობრივების პრობლემების მოსმენის შემდეგ შტაბის წევრებმა სოფელში ფეხით მსვლელობაც მოაწყეს მოსახლეობას ქართული ოცნების გაზეთები და საინფორმაციო ბუკლეტები დაურიგეს. მე ვჯერა რომ დღეს ჩვენი გამოჩენილი ყვიბიში ამ ხალხს მიეცა იმედი ჩვენს ვიგრძენით და რომ ქართული ოცნების გამარჯვება ამ ხალხისთვისაც ჩვევა იქნება და ამ ხალხისთვისაც არის შანსი ის დარღვეული უფლებები და ის დაკარგული მომავალი რომელიც დღეს ჰქონდათ ამ ადამიანებს ეს ყველაფერი დაბრუნდეს აღდგეს და ამ ხალხმაც მიიღოს ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობა.